გარე მოცვაში მცხოვრები ერთი ციდა ქვეყანა და ისინი ვისაც ამ ქვეყანაზე პასუხისგებლობა აკისრია ვინც ამ პასუხისგებლობას საკუთარ თავზე ნებაყოფლობით იღებს კონფლიქტები ხრიკები კომპრომისები საყვედურები თანამედროვეთა და შთამომავალთა უმადურობა და ფარული განცდა სუსტი იმედი იმისა რომ მერე დრო რო გაივლის შენს ნამუშევარს ზუსტად და ადეკვატურად შეაფასებენ1725 წლის 26 იანვარს ძველი სტილით ახალი სტილით 6 თებერვალს მოსკოვში ქართველთა მამულში სესაცკოეში გარდაიცვალა შუა საუკუნეების საქართველოს დიდი მოღვაწე პოლიტიკური მოღვაწე მწერალი ლექსიკოგრაფი მეცნიერი დიპლომატი სულხან საბა ორბელიანი სულხან ორბელიანი მამითაც და დედითაც ქართლის უწარჩინებულეს ფეოდალურ საგვარეულოთა წარმომადგენელი იყო. მისი мама იყო ქართლის სამეფოს მდივანბეგი ვახტანგ ორბელიანი, დედამისი იყო ზაალ არაგვის ერისთავის ასული. მამიდა სულხან ორბელიანისა გათხოვილი იყო ქართლის მეფეზე ვახტანგ მეხუთეზე შახნავაზე იყო ქართლის დედოფალი. აქედან გამომდინარე ვახტანგის შვილები იყვნენ მამიდა შვილები სულხან საბა ორბელიანისა. მეფეები არჩილი გიორგი მე-11 და ბატონიშვილი ლევანი ვახტანგ მე-6-ის мама ორბელიანები ბარათაშვილებისგან მოდიან 1529 წელს ერთ-ერთი ორბელიანი გაეყარა თავის სახლი კაც იოთამ ბარათაშვილს და მიიღო 59 სოფელი 617 კომლი ყმაგლეხით. მათი ცენტრი ძირითადი ადგილი სადაც სახლობდნენ ორბელიანები, იგივე ორბელიშვილები, ყაფლანიშვილები, იყო სოფელი ტანძია. აქ ჰქონდათ მათ ციხე კოშკი, აქ ჰქონდათ მათ კარის ეკლესია, აქ იყო მათი სასახლე. გარდა ამისა, ისინი ფლობდნენ ჯერ ნაწილობრივ და შემდეგ მთლიანად ფიტარეთის და დმანისის მონასტრებს. საკმაოდ ძლიერი საგვარეულო იყო და ძალიან აქტიურ მონაწილეობას ღებულობდა ქართლის სამეფოს პოლიტიკურ ცხოვრებაში. ორბელიანთა გვარის პირველი წარმომადგენლის ორბელ ბარათაშვილის პირდაპირ შთამომავალი იყო სულხან საბა ორბელიანი, ის იყო მისი შვილთაშვილის ყაფლან ორბელიანის შვილიშვილი ვახტანგის ძე. ყაფლანს ყავდა შვილი ვახტანგი. ყაფლანი ეს ის ორბელიანია, რომელიც ორბელიანთა გვარში ჩამოვარდნილი უთანხმოების გამო გადაიხვეწა ირანში, 1625 წელს დაბრუნდა. კვლავ დაიბრუნა თავისი მამულები, დასახლდა ტანძიაში და სწორედ აი აქ ტანძიაში დაიბადა სულხან საბა ორბელიანი 1658 წლის ოქტომბერში. აი აქ იდგა მათი სახლი, საგვარეულო სასახლე და უკვე გვიან მე-20 საუკუნეში აქ ამ ადგილზე შეიქმნა ლიტერატურული მუზეუმი და აიგო ეს შენობა. სულხან საბა იზრდებოდა მშობლიურ სოფელში, ტანძიაში. შემდეგ უკვე მოზრდილი 8-9 წლის ჭაბუკი გადასახლდა თბილისში და იზრდებოდა მეფის კარზე. სულხანის აღზრდაში აქტიურ მონაწილეობას ღებულობდნენ ბატონიშვილები, არჩილი შემდგომში იმერეთის მეფე, განსაკუთრებით გიორგი ბატონიშვილი, რომელიც 1676 წელს გამეფდა ქართლში, გიორგი მე-11. სულხან საბა ერთ-ერთ თავის მინაწერში პირდაპირ აღნიშნავს, რომ ის გაზრდილია გიორგი მე-11-ის მიერ. სათავშორის თავად სულხანი მოგვიანებით აღზრდელი იყო საქართველოს მომავალი მეფისა ჯერ ჯანიშინისა და შემდეგ მეფისა ვახტანგ მე-6-ისა. 1676 წელს ქართლის სამეფო ტახტზე ავიდა გიორგი მე-11, სულხან საბას აღზრდელი. ის მამაზე ვახტანგ მეხუთეზე უფრო მეტად იჩენდა მისწრაფებას სამეფო ხელისუფლების გაძლიერების და საერთოდ ქვეყნის მოღონიერების და გაძლიერების. მან ოსმალეთთან გააბა კავშირი, ურჩობდა ირანს, მხარს უჭერდა თავის ძმარს, ირანის მტერს არჩილს იმერეთში გამეფებაში, რაც რასაკვირველია ირანს არ მოწონდა და საბოლოო ჯამში შაჰმა ჰუსეინმა ის 1688 წელს გადააყენა ტახტიდან. სულხან საბა ორბელიანი ამ დროს აქტიურად მონაწილეობს ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში, ის პატრიოტული ეროვნული ძალების ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო წარმომადგენელია, მხარს უჭერს გიორგი მე-11-ს
და იძულებულია რომ გიორგი მეტრეთესთან ერთად გადაიხვეწოს ჯერ იმერეთში, შემდეგ რაღაცა პერიოდში ის სამცხეშია. 1703 წელს გიორგი მეტრეთეს დაუბრუნეს ქართლის ტახტი, მაგრამ ეს ფორმალური დაბრუნება იყო, იმიტომ რომ ის ირანში დატოვეს და გაგზავნეს საბრძოლველად ავღანელების წინააღმდეგ. ფოთაშორის ამ ბრძოლას გიორგი მეტრეთე შეეწირა, ის 1709 წელს ღალატით მოკლეს მირვეისთან მიპატიჟებული სანადიმოდ. ქართლის ტახტი მისცეს მის ძმას ქაიხოსროს, მაგრამ მანამდე 1703 წელს გიორგის თხოვნით ქართლის გამგებლად, ანუ ჯანიშინად დაინიშნა მისი ძმისწული ლევან ბატონიშვილის ძე ვახტანგი, ვახტანგ მეექვსე, სულხან საბას გაზრდილი. თავად სულხან საბა უკვე ამ დროს საბაა. ის 1698 წელს აღიკვეცა ბერად დავით გარეთში იონე ნათლისმცემლის მონასტერში. მაგრამ როგორც ბერი ის კვლავ განაგრძობს აქტიურ საზოგადოებრივ მოღვაწეობას და მხარში უდგას ვახტანგს. ვახტანგი ცნობილია თავისი დიდი კულტურული მოღვაწეობით, როგორც გამანათლებელი, როგორც ძალიან დიდი პატრიოტი, როგორც ქართული ეროვნული სულის აღმაღორძინებელი და ვახტანგი თავისთავად ხადია ამ შემთხვევაში ერთნობა თავის გამზრდელს სულხანს და სულხანიც სულხან საბას მას გვერდში უდგას. მეფე ქაიხოსროს ავღანეთში დაღუპვის შემდეგ ვახტანგ ჯანიშინი გაიწვიეს ირანში ტახტზე დასამტკიცებლად. 1712 წელს ვახტანგი ჩავიდა ირანს და ერთ-ერთი მთავარი პირობა ტახტზე დამტკიცებისა იყო მაჰმადიანობის მიღება. ვახტანგი მტკიცე უარზე იდგა 1716 წლამდე. ის არაფრით არ ღებულობდა ისლამს და ამდენად მისი მდგომარეობა ირანში საკმაოდ რთული იყო. ვახტანგ მეექვსე საკმაოდ რთულ შეჭრილ მდგომარეობაში აღმოჩნდა და მან გადაწყვიტა ევროპისთვის ეთხობა დახმარება. უნდა გაეგზავნა ელჩი ევროპაში და მისი არჩევანი შეჩერდა საბა ორბელიანზე. მან გამოაბრუნა ირანში მყოფი სულხან საბა საქართველოში. ეს მოხდა 1713 წლის ივნისში, ივლისში და აგვისტოში სულხან საბა უკვე გაემგზავრა თბილისიდან ჯერ საფრანგეთს და შემდეგ იტალიას. გორიდან მას დაემგზავრა ფრანგი მისიონერი რიშარი, რომელიც სომხეთიდან მოდიოდა. ფოთაშორის რიშარის აღწერით სულხან საბა ძალიან გაუჭირდა მგზავრობა სტამბულამდე, კონსტანტინოპოლამდე. მიუხედავად იმისა, რომ ამ დროს საბა არ იყო ძალიან მოხუცი, 55 წლის იყო, მაგრამ როგორც ჩანს მას ჯანმრთელობის მდგომარეობა არ უწყობდა ხელს ხანძლივი მოგზაურობისთვის. 1714 წლის იანვარში ჩააღწია საბა მარსელში. მარტში მან უკვე გაუგზავნა წერილი კონგრეგაციის საქმეთა კარდინალს, სადაც ითხოვდა პაპთან შეხვედრას. მანამდე კი აპრილში ის ჩავიდა პარიზს და პარიზში შეხვდა საფრანგეთის მეფე ლუი მე-14-ს. ორი შეხვედრა ჰქონდა მას ლუი მე-14-თან. სამწუხაროდ ორივე ამაო. ლუი მე-14 პირველი შეხვედრის დროს იყო საკმაოდ დასუსტებული მძიმე ავადმყოფობის შემდეგ. მეორე შეხვედრაც, რომელიც გაიმართა საქართველოსთვის სასიკეთოდ არ წარიმართა. საქმე იმაშია, რომ საფრანგეთი ამ დროს არ ინტერესდებოდა ქართლით, ქართლის მდგომარეობით და მით უმეტეს მას არც ისუნდოდა რომ გაეფუჭებინა თავისი ურთიერთობა ირანთან. ივნისის შუა რიცხვში საბამ დატოვა პარიზი და 29 ივნისს ის უკვე რომში იყო. 2 ივლისს მას რომის პაპმა კლემენტოსმა გამოგზავნა ეტლი, რათა დაეთვალიერებინა რომი. ფოთაშორის საბა რომში თითქმის თვენახევარზე მეტი გაჩერდა და ამ ხნის განმავლობაში მართლაც ძალიან ბევრის ნახვა მოახერხა, მოასწრო. რომის თითქმის ყველა სიძველე ნახა, იყო პაპის ბიბლიოთეკაში, აქ ნახა უამრავი ბერძნული, კოპტური, სომხური ხელნაწერი წიგნები, ეძებდა რაღაცა ქართული სკოლასაც და დიდის გულისკენით ამბობს, რომ საწუხაროდ ვერ მიაგნო აქ ქართულ წიგნებს. რომის პაპთან სულხან საბას სამჯერ ჰქონდა აუდიენცია, 5 ივლისს, 31 ივლისს და გამოგზავრების წინ 17 აგვისტოს. ძალიან თბილი მიღება, დაპირებები და მხოლოდ ეს. სამწუხაროდ სხვა არავით არის შედეგი და მზადყოფნა რომის კურიისა, რომ გამოეგზავნა საქართველოში მისიონერები, მაგრამ ეს საქმეს არ უშველიდა. 17 აგვისტოს ბოლო აუდიენცია ჰქონდა, გამოემშვიდობა პაპს და მეორე დღეს გამოემშვიდობა რომსაც.
სამხრეთ იტალიის, სიცილიის, მალტის გავლით სულხან საბა როგორც იქნა ჩააღწია კონსტანტინოპოლს, აქაც საქართველოსი გამოგზავრებისთვის მას ძალიან ბევრიც და მოუხდა რომ ეშოვა გემი, საფრანგეთის ელჩმა უშოვა ეს გემი. მას შემდეგ რაც მან პრაქტიკულად მთელი წელიწადი გაატარა კონსტანტინოპოლში, რის ვაივაგლახით ჩამოაღწიეს ხოფამდე, ხოფიდან უკვე ფეხით მოდიოდნენ საქართველოში არტვინის და არტანუჯის გავლით. ზაში გაძარცვეს კიდეც, პრაქტიკულად არაფერი აღარ დარჩა. ახალციხის ფაშამაც 600 მარჩილი გამოართვა. მოკლედ დასნეულებული, დაღლილი და გაძარცული საბა დაბრუნდა საქართველოში, მაგრამ მას ახაც ჰქონდა პრობლემები. საქმე იმაშია, რომ მას დააბრალეს გაკათოლიკება, თუმცა საბა არსად არ აღიარებს იმას, რომ მან მიიღო კათოლიკური მწამსი და თუ მიიღო კიდეც, როგორც წერს კორნელი კეკელიძე, ეს იყო ყველაფერი ეროვნული მიზეზით და არა სარწმუნოებრივით. ამ საკითხზეც ასთა სხვადასხვაობაა. დაბეჯითებით შემილია გითხრათ, სულხან საბა ორბელიანს კათოლიკობა არ მიუღია. სულხან საბა ორბელიანს კათოლიკობის მიიჩნევ, რომ სულხან საბა ორბელიანმა თუ საქართველოში არა, ევროპაში მაინც აღიარა კათოლიციზმი, როდესაც ის გახდა წმინდა ბასილის ორდენის წევრი. წმინდა ბასილის ორდენი ყველაზე ნაკლებ მხურვალე კათოლიკურ ორდენად მიიჩნეოდა კათოლიკურ სამყაროში. მისი მონაწილეობა ხდებოდა აღსარებით. ესე იგი, თუ აღიარებდი აღსარების ჟამს, აღიარებდი რომ ხდები ამ ორდენის წევრი, მიიჩნეოდა რომ გახდი კათოლიკე. ეს ერთი. ახლა ამავე დროს, როდესაც ჩვენ ამ ფაქტს აღიარებთ სულხან საბას გასაკათოლიკებლად, მაშინათ უნდა შევისწავლოთ იმ პერიოდში რომშივე შექმნილი მისი რედაქცია, მეორე რედაქცია სამოთხის კარისა, სადაც აი ამ აღსარების საიდუმლოს შეცნობისათვის 18 კითხვა მიგებაა დათმობილი. ერთ-ერთი კითხვა ასე ჟღერს: თუ ადამიანმა ნებით დააკლო რაიმე აღსარებას, ჩაითვლება თუ არა ის აღსარებად, ანუ მიიღებს თუ არა მას უფალი. აი ეს არის მთავარი, უფალი მიიღებს თუ არა. გამოდი და პასუხი ასეთია: რა თქმა უნდა არა. რომ უფალმა მიიღოს, ის უნდა დაემატოს კიდეს შემდეგ, რაც მას აწუხებს, და უნდა ითქვას ხელახალი აღსარება. ახლა ეს რომ გავშიფროთ, ჟღერს აი ასე, რომ ჩავ გულისყურით, რომ წავიკითხოთ ეს ტექსტი, ჟღერს ასე, რომ სულხან საბა ნებით დააკლო იმ აღსარებას, როდესაც ის იძულებული იყო ბასილიანერთა ორდენში ეთქვა, რომ დაბრუნებული იყო საქართველოში. მე მიმეჩნია, რომ სულხან საბა იყო საპატიო ტყვე რომში და მას აი ეს მოჩვენებითად რომ არ ეღიარებინა, ეს აღსარების დონეზე, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, კათოლიკობა სამშობლოში ვერ დაბრუნდებოდა. ის დაბრუნდა სამშობლოში, როგორც ბასილიანთა ორდენის წევრი, მაგრამ ეს იყო მოჩვენებითად, ისევე როგორც შეიძლება და არ იყო გულწრფელი. პირველ რიგში ეს უნდა ვთქვათ, რომ არ იყო გულწრფელი, იმიტომ რომ ეს არ იყო ნამდვილი აღსარება, ჭეშმარიტი აღსარება. ჭეშმარიტი აღსარება საბამ თქვა საქართველოში, თავის ეკლესიაში, სადაც მან მოინანია აი სიცრუე. ჩდება მაშინ კითხვა, რატომ ჩაიდინა ეს? ჩაიდინა მხოლოდ იმისათვის, რომ ვახტანგისთვის მოეხსენებინა ყველაფერი, თორემ ის რაც თუნდაც ის სიცრუე ბასილიანელთა ორდენის წინაშე ნებით დაკლებული აღსარება სულხან საბასთვის არ იქნებოდა ადვილი. ამიტომაც აი ეს აღსარება ჩემთვის მისაჩნევია, როგორც ჯვარცმა სულხან საბას. და ამიტომაც იყო, რომ სულხან საბაზე როგორც კათოლიკეზე არავინ არ წერდა მე-18 საუკუნეში. თვით ისინიც კი მოსკოვისა და პეტერბურგის კოლონიის წარმომადგენლები, მათ მიწერმოწერაში არსად ამ მრავალრიცხოვან ეპისტოლარულ წერილ არსად არ არის სულხან საბა მოხსენებული როგორც კათოლიკე. კიდევ მეტი, როდესაც ალექსანდრე ეპისკოპოსის საფასეთ დაიბეჭდა ლექსიკონი რაფიელ ერისთავის რედაქტორობით, იქ არის ჩართული ალექსანდრე ცაგარელის სიტყვა, რომ სულხან საბა აღესრულა მოსკოვში მართლმადიდებლობით უარმყოფელი ლათინთა სარწმუნოებისა. სრულიად ახალგაზრდა, 28 წლის ასაკში,
1686 წელს საბა მუშაობა დაიწყო თავის უმნიშვნელოვანეს თხზულებაზე, რომელმაც მას მოუპოვა დიდი მეიგავის სახელი და ეს თხზულება ცნობილია ჩვენთვის სიბზნეს ციცრუისას სახელით. თითქმის 10 წელიწადი მუშაობდა იგი ამ იგავებზე. რატომ მიმართა სულხან საბა ორბელიანმა იგავარაკულ ჟანრს? ჯერ ერთი იმხანად უკვე დამკვიდრებული, გავრცელებული და საკმაოდ პოპულარული იყო იგავარაკული ჟანრი, რომელიც აღმოსავლეთში იშვა და საქართველოშიც შემოვიდა სწორედ აღმოსავლეთიდან. მაგრამ საქმე ის კი არ არის, რომ სულხან საბამ ეს ჟანრი მექანიკურად, ასე ვთქვათ, მარტივად გადმოიღო. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ სიბნეს სიცრუისას, როდესაც ხზავდა იგი, მან ჩადო ახალი, მას ჩაბერა ახალი სული, ახალი სასიცხო ძალა მიანიჭა მას. როგორ მოახერხა ეს მან სულხან საბა ორბელიანმა? იგავარაკული ჟანრის ჩარჩო და წესი, რომელსაც უნდა დაექვემდებაროს ამ ჟანრში შესრულებული თხზულება, ითხოვს გარკვეულ შეზღუდვებს. სულხან საბამ თავი დააღწია ამ შეზღუდვებს. როგორ მოახერხა ეს მან? მას ტკიოდა გული საქართველოს იმ დროინდელ მდგომარეობის გამო და ეს მდგომარეობა მან სიბნეს ისრისაში გამოხატა ასეთი სიტყვებით, როდესაც ბრძანებს მეფე ფინესი, რომ ქვეყნის სამჯობინაროს მსურველი უნდა იყოს ყოველი ჩემი ქვეშევრდომია. ეს სამჯობინაროს ძიების გზები სიბნეს ისრისაში განსხეულებული არის არა თავი საკუთრივ არაკებით, არამედ სწორედ პერსონაჟებით. პერსონაჟები სხვადასხვა დროს ამ სამჯობინაროს ძიების გზებზე მიუთითებენ, იგავურად, რა თქმა უნდა. ყველაზე მნიშვნელოვანი მეც ლეონის თქმა. ლეონი ამბობს, ეკითხება მეფე ფინეს, შენ ვინ გინდა რომ გაგიზარდო შენი მემკვიდრე, მეფე თუ წყემსი? აი, წყემსი სწორედ იგავურად მიგვანიშნებს იმაზე, რომ აქ მითითება არის, იგავური გადაგრული ალეგორიული მითითება კეთილმწყემსობაზე, კეთილმწყემსობის სულისკვეთებით უნდა აღზრდილიყო მეფე. მაშინაც საქართველოს ეს გაჭირებაც ედგა, ყველას კარგად მოახსენება და სწორედ ეს მაგისტრალური ხაზი ვითარდება სიბნეს სიცრუისაში ყველაზე მნიშვნელოვნად. ისიც სათქმელია, რომ როგორც წესი იგავარაკული ჟანრის თხზულება ვერ იგუებს ეროვნულ, სარწმუნოებრივ და ასეთ გრძნობებსა და თემების განვითარებას, მაგრამ სულხან საბამ ესეც შეძლო და შეძლო სწორედ იმით, რომ მან კომპოზიციურად თავისებურად ააგო ეს თხზულება. აი, ქილილა და დაამანდა და სხვა აღმოსავლური თხზულებანი, მსგავსი თხზულებანი, უბრალოდ ნაერთია, კრებულია არაკებისა. აქ ჩვენ საქმე გვაქვს არაკრებულთან, არამედ სწორედ ერთი მიზანმიმართული სათქმელის განსხეულებასთან. ყველაზე მნიშვნელოვანი კი ის არის, რომ სულხან საბა ზრუნავს არა მარტო კეთილმწყემს მეფეზე, მომავალ მეფეზე, ანუ პატრონზე საქართველოს, არამედ იმასაც გვეუბნება ამ თხზულებით, რომ მარტო კეთილი მწყემსი ვერაფერს უშველი საქართველოს, საჭიროა სამწყსომაც ივარგოს. აი, აქ კი იგავარაკული თხზულების, იგავარაკული ჟანრის წესი მეტად წაადგა სულხან საბას, იმიტომ რომ ყველა მიცის, რომ ამ თხზულებაში სწორედ ზნეობრიობაზე არის გამახვილებული ყურადღება, მაგრამ ეს ზნეობრიობაც მან სულიერებისკენ წარმართა, სარწმუნოებრივი სულიერებისკენ წარმართა. და ეს ჩანს იმ უამრავი ციტატიდან, იმ მასალიდან, რომელსაც რა თქმა უნდა საგანგებო ანალიზი სჭირდება, რომელიც მან ამოკრიბა, სათოთად ამოკრიბა ბიბლიიდან. აი, მაგალითად, ლეონის ჩამონათვალი რა მოვალეობა აქვს კეთილ წყემს, ანუ მეფეს, ზუსტად ემთხვევა ეზეკიელის წინასწარმეტყველებაში შესაბამის ადგილს და სხვა. ისე რომ ყველაზე დიდი ღირსება ამ ნაწარმოებისა სწორედ ის არის, რომ სულხან საბამ შეძლო მამულის და სარწმუნოების, ანუ სულიერების თემა განავითარებინა ისეთ თხზულებაში, როგორიც იგავარაკული ჟანრია. იგავებზე უფრო ადრე, 1685 წელს, სულხან საბა ორბელიანმა დაიწყო შეკრება მასალისა ქართული ლექსიკონისთვის. როგორც თვითონ აღნიშნავს, ეს მან გააკეთა მეფე გიორგი მე-11-ის შტაგონებით და თავის ლექსიკონზე, რომელიც მართლა შედევრი იყო შუა საუკუნეების ქართული ლექსიკოგრაფიის, მუშაობდა 30 წელიწადზე მეტ ხანს, 1716 წლამდე. თუმცა საბოლოოდ ერთ-ერთი მთავარი ნუსხა ლექსიკონისა გადაწერილი იქნა 1723-25 წლებში, დაამთავრა გადაწერა ნუსხისა მისმა ძმამ, ზალმა, იგივე ზოსიმე ბერათახკვეცილმა, ზოსიმე ორბელიანმა, რომელმაც დიდი წვლილი შეიტანა ამ ნუსხის საბოლოო რედაქტირებაში. ლექსიკონის გადაწერა 1725 წელს დაამთავრა სულხან საბას ძმამ, ზალმა, ასევე ბერათ შემდგარმა და ზოსიმე ორბელიანის სახელით ცნობილმა,
რომელმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ლექსიკონის საბოლოო რედაქტირების საქმეში. სათაშორის ეს ლექსიკონი ყველასათვის ცნობილია სიტყვის კონის სახელით და სიტყვის კონა ამ ლექსიკონს უწოდა მეფე ვახტანგ მეექვსე. დღეს ლექსიკონების ცოტა ნაკლებობა იმდენად დიდი ყურადღება არ ექცევა, მაგრამ სულხან-საბამ უფალმა ინება, რომ სულხან-საბამ გადაგვირჩინა ენა, იმიტომ რომ ქვეყნის სამჯობინაროს გადარჩენის ერთ-ერთი მძლავრი იარაღი ეროვნულობის სულიერების, სწორედ ენის დაცვა და გადარჩენა და ეს ლექსიკონია ძეგლად ფარად და მახვილად უდგას ჩვენს ენას. შუა საუკუნეების უმნიშვნელოვანესი ლიტერატურული ძეგლი ქილა და დამანა მრავალ ენაზეა თარგმნილი, მათ შორის ქართულ ენაზე. სამი თარგმანი არსებობს ქილასი და დამანასი და ყველაზე სრულყოფილი თარგმანი არის სულხან საბა ორბელიანისა, რომელმაც სრულყო ტექსტი და არა მარტო თარგმნა, არამედ რედაქტირება გაუწია ქილას და დამანას. სულხან საბა არ არის მხოლოდ ლექსიკოგრაფი, ან მხოლოდ სიბრძნეს სიცრუისას ავტორი, ან თუნდაც ქილას და დამანას მთარგმნელი. აი ამ კარის ეკლესიაში, ორბელიანთა კარის ეკლესიაში ქრისტიანობის არს ნაზიარები სულხანი, მას შემდეგ რაც ის ბერი ხდება, ხდება ამავე დროს ქრისტიანი მწერალი, ხდება ღვთისმეტყველი მწერალი. ბერობის პერიოდში მან დავით გარეჩი შექმნა თავისი თხზულება სამოთხის კარი, ეს არის დიალოგის სახით გადმოცემული ქრისტიანული მოძღვრება და მისი არსი. ამავე დროს ის მქადაგებელია, ის ხშირად ქადაგებდა გარეჯის ნათლისმცემლის მონასტრის ბერებთან და მისი 46 ქადაგება შეადგენს ცალკე თხზულებას სწავლანი, სადაც ის ეხება ქრისტიანული დოგმატიკის საკითხებს და ასევე ძალიან ბევრ საზოგადოებრივ პოლიტიკურ საკითხსაც. ევროპაში თავისი მოგზაურობის შთაბეჭდილებები მოცემულია მის თხზულებაში, რომელსაც ჩვენ უწოდებთ მოგზაურობა ევროპაში და პრაქტიკულად ამით სულხან საბა ორბელიანი შეიძლება ჩაითვალოს ქართული დოკუმენტური პროზის ფუძემდებლად. სულხან საბა არის არა მარტო დიდი მეიგავე და ლექსიკოგრაფი, ის ძალიან ბევრ პრობლემას შეეხო თავის ნაწერებში, როგორც უკვე ვთქვი, ქრისტიანული მორალის, ასევე სახელმწიფოებრივ პოლიტიკურ საკითხებს. მის შემოქმედებას მიეძღვნა უამრავი გამოკვლევა, სათაშორის აი ახლახანს გამოქვეყნდა ნაშრომი, რომელიც ეხება სულხან საბა ორბელიანის შემოქმედებაში ადამიანის პრობლემას. ზოგადად ქადაგებები 6-დან გამოძევებული ადამიანის ისტორიულ სამშობლოში დასაბრუნებლად იქნება. კიდევ უფრო დიდი იყო პასუხისგებლობა სულხან საბა ორბელიანის, როდესაც ის ქმნიდა ქადაგებებს თავის ქადაგებათა კრებულს, სწავლანსა და 6-ის საქრისტიანო მოძღვრება 6-ის კარს, რადგან მას უნდა აღეზარდა ქადაგებისა და ქადაგებლის მიმღები ადამიანის უსწავლელობის გამო მართლმადიდებლობისაგან მიდრეკილი ადამიანის აღზრდა ევალებოდა მას. ამიტომ იგი მართლაც ქმნის იმ ამ თავის ქადაგებების მეშვეობით, იგი მართლაც ქმნის იმ ფსიქოემოციურ ფონს, როდესაც ადამიანს ბეზრდება, მსმენელს ბეზრდება თავისი სტატიკური ყოფნა და იგი მზადა ჩასწეს ქადაგების სიღრმეს, რათა ეზიარო საღვთო საიდუმლოს. ამიტომაც სწავლანი და 6-ის კარი აქტუალობას არც ერთ დროში, არც ერთ საუკუნეში არ კარგავენ, რადგან ერთიც და მეორეც სწავლანის და 6-ის კარის არის მოწოდებული ადამიანის პრობლემათა გადასაჭრელად. 1704 წელს ქართლის სამეფოში შექმნილი უმძიმესი პოლიტიკური ვითარების გამო ქართლი დატოვა თითქმის მთელმა ქართულმა ფეოდალურმა არისტოკრატიამ ვახტანგ მეექვსის მეთაურობით. მათთან ერთად საქართველო დატოვა სულხან საბა ორბელიანმაც. ისინი გაემგზავრნენ რუსეთში, ვინ მოსკოვს, ვინ პეტერბურგს. სულხან საბა მოსკოვში იყო, მას აქაც უნდა შეესრულებინა დიპლომატიური მისია რუსეთის ხელისუფლებასთან მოლაპარაკების თვალსაზრისით, მაგრამ მან ეს ვეღარ შეძლო, ვეღარ მოასწრო. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარესებული იყო. ერთადერთი, რაც მან რუსეთში თავის ძმასთან ერთად გააკეთა, ეს იყო საბოლოო ტექსტის დადგენა, რედაქტირება მისი ლექსიკონისა. 1725 წლის 26 იანვარს, 6 თებერვალს ახალი სტილით, სულხან საბა მოსკოვში გარდაიცვალა და დაკრძალეს ქართული კოლონიის ეკლესიაში ვსესვიატსკოეში, მოსკოვის მახლობლად. გადის დრო და ის, რაზეც ისტორიული გმირები ოცნებობდნენ, რისთვისაც შრომობდნენ, მთელი სისავსით ასწლეულების შემდეგ სრულდება. მაგრამ ისინი აქ აღარ არიან. მათ მიერ გაკვალულ ბილიკებს უკვე მხოლოდ ჩვენ, აწყოში მცხოვრებნი, მიყვებით. ღმერთმა ისრაელს ერთი ბრძენი მისცა, სახელად სოლომონი, სოლომონ მეფე. 16 საუკუნის მეორე ნახევარში ღმერთმა იმერეს მისცა
სამი სოლომონი სამივე სიბრძნით გამორჩეული. მეფე სოლომონ პირველი, მეფე სოლომონ მეორე და ცნობილი პოლიტიკური მოღვაწე და დიპლომატი სოლომონ ლიონიძე. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ სოლომონ მეორეზე, რომელიც თურქეთს გადახვეწილი 1815 წლის 7 თებერვალს გარდაიცვალა. სოლომონი გამეფთა იმერეთში 1789 წელს, 17 წლის ასაკში, მისი ნამდვილი სახელი იყო დავითი. ის იყო სოლომონ პირველის ძმისწული და არჩილის შვილი და როდესაც გამეფთა, აიღო თავისი დიდი ბიძის სოლომონის სახელი და სოლომონ მეორის სახელი შევიდა ისტორიაში. სოლომონ მეორის გამეფების დროისთვის იმერეთში სრული ანარქია სუფევდა და ახალგაზრდა მეფე იმ თავითვე შეუდგა ქვეყნის გაძლიერების პოლიტიკას და ერთ-ერთი მთავარი მომენტი იყო რასაკვირველია ურჩი ფეოდალების დამარცხება მათი ალაგმა. აი მაგალითად 1792 წელს გამეფებიდან რამდენიმე წლის შემდეგ მან მოახერხა თავისი მთავარი მოწინააღმდეგის გრიგოლ დადიანის დამარცხება, ის გადააყენა სამეგრელოს მთავრობიდან და მის მაგივრად მანუჩარი დასვა მთავრად, რომელიც მისი მოკავშირე იყო. მანამდე 1790 წელს სოლომონ ლიონიძის ინიციატივით სოლომონმა გურიელმა და დადიანმა ხელი მოაწერეს ხელშეკრულებას, რომელთაც ისინი ცნობდნენ ერეკლე მეორის მფარველობას და პირობას დებდნენ, რომ საერთო მტრის წინააღმდეგ ერთად გამოვლენ. ამავე დროს ერეკლეს გადაეცა უფლებები მათი სახელითაც ესაუბრა რუსეთის იმპერიასთან მფარველობის შესახებ. 1803 წელს სოლომონმა ლეონიძის ელჩობით მიმართა რუსეთს მფარველობაში შესვლასთან დაკავშირებით. მანამდე 1796 და 1801 წელსაც მიმართა ამ თხოვნით რუსეთს. თუმცა ამავე დროს თურქეთშიც გაგზავნა ელჩობა და ბაბახანთან ერთად მზად იყო რუსეთის წინააღმდეგ გამოსულიყო. რუსეთისთვის შეუმჩნეველი არ დარჩა სოლომონის ეს ორმაგი თამაში. ამიტომ ციციანოვს, რომელიც ამ დროს მთავარმართებელი იყო ქართლში, დაევალა იმერეთის დაპყრობა. რუსეთის ჯარები გადავიდნენ იმერეთში და დაიწყეს ხალხის დაფიცება. სოლომონი იძულებული გახდა, რომ წასულიყო მოლაპარაკებაზე ციციანოვთან და იმავე 1804 წლის 25 აპრილს მოაწერეს ხელი, პრაქტიკულად ტრაქტატს, ხელშეკრულებას, რომლის დალითაც იმერეთი ცხადდებოდა რუსეთის ქვეშევრდომად, თუმცა მას უნარჩუნებოდა ავტონომია, ის რჩებოდა სამეფოდ, მეფის დინასტიაც რჩებოდა იმერეთში, მაგრამ ეს დაპირება, რომ ტყუილი იყო, სოლომონმა ეს ალბათ თავიდანვე იცოდა. შემდეგ სოლომონის ბრძოლა რუსეთის წინააღმდეგ უკვე აშკარა გახდა. სოლომონს წინ ჰქონდა ქართლ-კახეთის სამეფოს მაგალითი და ის გრძნობდა თუ რა დაემართებოდა მის სამეფოსაც. ამიტომ ურჩობდა და ყველა ძალას ხმარობდა, რომ როგორმე თავიდან აეცილებინა იგივე ხვედრი, იგივე ბედი იმერეთისთვის. 1809 წელს მას ტორმასოვმა, მთავარმართებელმა მოსთხოვა რუსეთში დეპუტატობის გაგზავნა, რაზედაც სოლომონმა უარი შეუთვალა. მაშინ რუსეთმა დაძრა ჯარი თებერვალში, დაძრა ჯარი სოლომონის წინააღმდეგ. სოლომონი იძულებული გახდა, რომ შეთანხმებოდა ტორმასოვს მასთან შეხვედრაზე. ეს შეხვედრა მოხდა სოფელ ვარიანში, მაგრამ სოლომონი მოტყუებით პრაქტიკულად დააპატიმრეს, ის თბილისში ჩამოიყვანეს, აქ ერთ-ერთ სახლში ყავდათ გამოკეტილი და შემდეგ მის პეტერბურგში გაგზავნას აპირებდნენ. 1810 წლის მაისში იმერელი თავადების ხელშეწყობით სოლომონმა შეძლო გაქცევა. ის ჯერ ახალციხეს გადავიდა, შემდეგ იმერეთში დაბრუნდა. 1810 წელს დასაწყისში პრაქტიკულად დაიწყო დიდი აჯანყება რუსეთის წინააღმდეგ. სოლომონმა საკმაოდ დიდი ძალები შეაგროვა, მოახერხა დიდი ძალების მობილიზაცია, მაგრამ რუსეთთან გამყლავება საბოლოო ჯამში მან ვერ შეძლო. 1810 წლის სექტემბრის მიწურულს ის ახალციხეს გადავიდა, ხოლო ახალციხედან თურქეთში გადაიხვეწა. იქაც ცდილობდა როგორმე შეეკოწიწებინა რაღაცა ძალები რუსეთის წინააღმდეგ, დაებრუნებინა იმერეთის სამეფოსთვის დამოუკიდებლობა. ამ დროს იმერეთი უკვე გამოცხადა პრაქტიკულად რუსეთის შემადგენელ ნაწილად. ნაპოლეონსაც კი მიმართა თხოვნით, თუმცა ეს თხოვნა უპასუხოდ დარჩა. 1815 წლის თებერვალში სოლომონი გარდაიცვალა, დაკრძალეს ტრაპიზონში ბერძნული ეკლესიის, წმინდა გიორგის ეკლესიის გალავანში.
ისტორიის უცნაური გრეხილები, მოულოდნელობები, პარადოქსები, ცვალებადი წარსული, რომელიც ალბათ ცვალებად, არაპროგნოზირებად, სრულიად მოულოდნელ მომავალს მოასწავებს. წარსული ცვალებადობა მომავალ მოულოდნელობებთან გვაგუებს. ისტორია მართლაც გვასწავლის იმას, რომ ყველაზე ხშირად ხდება ის, რასაც არავინ არ ელის.